საერთაშვილი რა თქმა უნდა. გამარჯობა ჩვენთან. გამარჯობა, გამარჯობა. სალომე, ვიდრე შენ დასაუბარს დავიწყებდეთ. დავიწყოთ, აბა რატო ამოსული ჩვენთან? რატო ამოსული და იმიტომ რომ სალიამ გაიმარჯვა სიმღერით Wayside, ხომ არ თალია? ერთ-ერთი ძალიან ისეთი მსხვილი ხმისჩამწერი კომპანიის Song Builders Studios მიერ გამოცხადებულ საერთაშორისო კონკურსში. სადაც 15000 მუსიკოსი მონაწილეობდა და მათ მხოლოდ ჩვენი სალიო ამოაგდა. მაგრამ როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, აი ამდენ ადამიანში, ამდენ მუსიკოსში შერჩეული და გამარჯვებული სალომე ვერ მიემგზავრება და რატომ ამაზე ალბათ ეხლა თავად გაგვესაურებდა ხომ არა მოდი ჯერ რა კონკურსი იყო მოგვიყევი და საიდან მოხდი საერთოდ აი ამდენ ადამიანში ახალი სტუდიო და ანუ გამარჯვებული მიიღებდა მონაწილეობას გამარჯვებულის პრიზ აი, თუ კიდე დაიწყე და სიმღერით მოგვიყევი. პრიზი არის ესეთი. მე ციქვარჯა და ანუ გრემიზე ნომინირებულ პროდიუსერებთან ერთად უნდა ვიმუშაო და კარგია რომ ას სხვადასხვა რადიოში დატრიალდება მთელი ამერიკის მასშტაბით. თუ ჩაიწერებს რომ გაჰიტდე ამერიკულ რადიოებში. კი, ძალიან დიდი შანსია რომ გაჰიტდეს ეს სიმღერა. სიმღერა უკვე დავწერე და ძალიან კარგი სიმღერა, ანუ ადვილად ასაყოლიებელი სიმღერა. და არვისან ელემენტარული რაღაც სიმღერა დაწერე რომელი ანუ რომლითაც გაიმარჯვა თუ ახალი ანუ არა ახალი სიმღერა დავწერე სპეციალურად Song Builder Studios-თვის. ეს სიმღერა ჩენი დაწერილია ხო? ეს სიმღერა ჩვენ ერთად დავწერეთ მე და მე. ჩვენი უფრო სწორად. ხო, ჩვენ ერთად დავწერეთ. ხო, მე სიმღერა ჩაწერე და სიმღერა ჩავწერე და მჭირდება ელემენტარულს რომ გავფრინდე სასტუმროში დავრჩე. ჩავფრინდე და ცოტა ხანი დავრჩე რომ ვიმუშაო ამ ხალხთან. ანუ თანხა გჭირდება რომ გაფრინდე, ჩახვიდე და იქე. კი, სასტუმროს და ფრენის. ეს არის მიზეზი შენი არ წასვლის ამ შემთხვევაში. სამწუხაროდ. როგორც ყოველთვის. ასე გავანდის. ხო, ანუ საკმაოდ ისეთი აქტიურობა და დებატები იყო ამ თემაზე, ხო, აი სოციალურ ქსელშიც რო ვთქვა თუნდა ვინ უნდა დაეხმაროს, ვთქვა რამდენად არის ზოგადად ვალდებული ამ შემთხვევაში. შესაბამისი თქვა სამსახურები და სტრუქტურები რომ ამ შემთხვევაში თქვა დაგიჭირონ მხარი და შენ რა მცდელობები გაქვს და თქვა ვადა როდემდე გაქვს რომ მობილიზება ამ ფინანსური საკითხების გაკეთდეს რომ არ ჩაიყაროს ასე თქვა წყალში ეს შრომა. ეს იქნებოდა თებერვლის შუარიცხვები და ახლა გადავდე და არის 1 მარტი. გადადე როგორ შენ გადადე თუ თვითონ კონკურსის პირობები გადაიდო. ხო, არ არსებობს სპონსორი, ვინც ამას დაასპონსორებს და გთხოვთ მომეცით კიდევ ან შენი სუბიექტური მიზეზის გამო გადაგიდეს ორი კვირა? კი, გადამინდეს ორი კვირა და მელოდებიან როდის ჩამომწერო. ამის გარდა კიდევ მაქვს შეხვედრა Marvin Gaye's manager-ს მოვეწონე, Universal Records-ში მუშაობდა ეს კაცი 15 წელი. და ძალიან მოვეწონა. კი, ის Marvin Gaye. და იმაზე სპონსორს ელოდები რომ Marvin Gaye-ს უნდა მაინტერესებს. ისიც ანუ Skype-ით ესე ყველას დაელაპარაკები, მაგრამ მოგეხსენებათ თქვენი შეხვედრაუცილებელი პასპორტი არის ძალიან რთული, რომ ანუ უნდა დამოხრემზე დაეჩოქო და თხოვო რომ გაგვიშონ ევროპაში თო ანუ. რატო შეხო არ გაქვს პრობლემა მოგზაურობის ამ შენი პასპორტით, როგორც ვიცი შენ მოცული გაყვანე. არა, მაქვს მეც შეულები ქართული. ანუ ვიზაც არ გაქვს ეხლა რომ ჩაფრინდე, გარდა იმისა რომ სახსრები არ გაქვს. არ მაქვს და ძალიან ანუ კულტურის სამინისტროდან მივიღებ თანხმობა რომ დამეხმარებიან და ვიზასთან დაკავშირებით არ მექნება პრობლემა. და დრო ძალიან ცოტაა ამ ამის. ვიზა ყველაზე ნაკლები პრობლემაა, მე მგონი შეგიძლიათ წარადგინო ამ კონკურსში მონაწილეობის დასაბუთება და ხო. რამე ნათელი წერტილი არ გამოჩნდა გვირაბის ბოლოს, რამე პერსპექტივა დაფინანსება. აი, ძალიან მომდენო ბიზნესმენს მივწერე, მაგრამ ალბათ არ მოწონს, არ მოწონთ ჩემი მუსიკა, ისე რომ დაინტერესებს. აი, მოწონება ერთია, მაგრამ მეორეა რანგი. შენ იქ არ წასვლით რას კარგავ? რომ ვერ მოხდე საბოლოოდ, ნუ ერთი თვე გაქვს კიდე წინ. კი, მიდი. აი, ჩემი ანუ სალომე, ჩე ანუ მგონია რომ ქვეყანა კარგავს ხოლმე რა ეგეთ სიტუაციებში, ანუ არის ვალდებულებები, ანუ თქვათ ან რაღაც სამინისტრო თუ რაც არის, ანუ აი ვალდებულებს თქვათ პირობითად. ანუ ეს ანუ იმას ეხება თუ არ ეხებაზეც არ არის რა. ხო. ჩემიაც ეს ადამიანის არის სუპერსტარი უკვე, ასე ვთქვათ. ძალიან იჭერდა. ანუ არსებობს განსხვავება ძალიან მაგარს და ისერას შორის. ეს რომელია?
ეს არის ძალიან მაგარი. ჩემეთ ქვეყანა უფრო მეც კარგავს ეგეთ სიტუაციებში ვიდრე. ვიდრე კონკრეტულად საერთოდ. კონკრეტულად მე ესე მგონია, არ ვიცი, შეიძლება სუბიექტური ვარ, მაგრამ არა, იგივეა დაახლოებით როგორც ზაზაფაჩულიას ყველა დაუდგა ხომ ხარში, იმიტომ რომ იქ ხო საცხრებით არ დაუდეგით, იქ მხოლოდ ჰაშტაგით ვიყავით შემოგარდაგ ძალიან რაღაცა. მაგრამ მაინც ვეხმარებოდით ხომ, იმიტომ რომ რაღაცა კანცელარია თუნდაც კულტურის სამინისტროს ალბათ კულტურის სამინისტროს სფეროში უფრო შედის ხო მუსიკა და რაღაც ან თუნდაც როდესაც რაღაცა სახელმწიფო ამ შემთხვევაში იქნება ეს კულტურის სამინისტრო თუ ნებისმიერ ვიღაცა აკეთებს რამოდენიმე ათეულ მილიონიან პროექტებს სადაც ჩამოყავთ მუსიკოსები და იხდიან მათში კატასტროფულად ძვირთანხებს რა ამ შემთხვევაში ამასთან თუ შევაპირისპირებ მინიმუმ მაშინ ანუ ის რაღაცა რამდენიმე 1000 დოლარი იმისთვის გამოყო ქართული მუსიკოსი ქართული მუსიკოსი გაფრინდეს ჩაწეროს რაღაცა პერსპექტივა გაუჩნდეს უფრო მეტი გონია რომ საერთოდ არაფერი არ არის რა ანუ გასაგებია გასაგებ ხო ანუ გასაგებია რომ ლაპარაკობთ იმაზე რომ ვიღაცას უჭირს და ანუ ეს პრობლემა სულ ყოველთვის იყო არის და იმედია რომ ეს იმიტომ უნდა გაკეთდეს რომ იმ ვიღაცას აღარ გაუჭირდეს მერე ბევრი იყოს ასეთი ხო მაგრამ ანუ როდესაც კიდევ ერთხელ როდესაც ხარჯავთ რაღაცა 5 მილიონს და 10 მილიონს რაღაც კონცერტებში ამ დროს თავის ხარჯებს შეიძლება ვიხარჯოთ ცალობში კამერაში თქვი კამერაში ალბათ საუკეთესო კუთხით წარადგენ შენ ქვეყანას ვეცადოთ მაინც ჩემი არის თუ რაღაც არის მაინც რაღაც არ მგონია რომ ეს კარგი იყოს რა რომ ესეთი მუსიკალური ასე ვთქვა ბაზა სალომესზე არის რა აი კონკრეტულად ხო აი ესე უყურადღებოდ დატოა არ ამგონია რომ ქვეყანას წაადგეს რა ძალიან ეჭვმეპარება რომ უკეთეს იმედია გამოჩნდეს რომ სალომე არ წავიდეს ნუ ყოველ შემთხვევაში იმედია რომ სალომეს რაღაც მიზანდასახული ხასიათი სულ ეს დაბრკოლებებია ხო ჩვენს რეალობაში მაგრამ რაღაცნაირად ეს მაინც არ ჩერდება და სულ რაღაცა იბძვის და ის ხლიტავს ამ დაბრკოლებებს ნიუ ორლეანში რომ გავიმარჯვეთ იგივე პრობლემები ქონდა და შემდეგ დაგვაფინანს ანუ კულტურის სამინისტრო საბოლოოდ ხო გამოჩნდა ანქანები. კი, საბოლოოდ გამოჩნდა და ნუ ძალიან დიდი გამოცდილება იყო, იმიტომ რომ ერთვინენ ფაიესთან ერთად ბექსტეიჯზე ერთად ქუინოს ავდით და ქუინ დევისმა გაგვასწრო ამ ორი. არა, მე შენ ის ვიდეო რაც შენ დადე. კი, კი, საოცრება. სხვათა შორის აი მაყურებელს მინდა უთხრა რომ ეს სიახლე ახლა რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ ალბათ გაიგო თქვათ საზოგადოება მათ სოციალური ქსელიდან და ასე შემდეგ არ არის ერთადერთი სიახლე რომელიც ახლა შენს გარშემოა შემოქმედებითი თვალსაზრისით ასევე ემი ვაინჰაუსის კავერების კონკურსი გამოცხადა როგორც ვიცი რომელშიც ასევე მიიღე მონაწილეობა თუ აპირებ არ ვიცი ახლა ეს დავა კონკრეტოდ და რომელიც ხორებს ნიუ-იორკში გადმომიგზავნა Rolling Stones-ის ჟურნალში ეწერა, რომ 10 წლის წინ Amy Winehouse-მა ჩაწერა ეს ალბომი Back to Black და ეძებენ ახალ გოგოს, ვის cover-საც დადებენ Island Records-ი თავის page-ზე. და ეს გამარჯვებული ვინც იქნება ჩაფრინდება ნიუ-იორკში და ჩაწერს სამ სხვადასხვა cover-ს Amy Winehouse-ის. და კრიტერიუმები ვთქვათ რა იყო რა იყოფილიყო არა კოპირება ვთქვათ რა თქმა უნდა და მიმსგავსებული რაღაც ახალი საუნდი განსხვავებული ტემპი თუ აი რა მოთხოვნა ანუ არ უსქავს თქვენს რომ თუ ვერ უკრავთ ვერ ერთ ინსტრუმენტზე შეგიძლიათ გამოიყენოთ ფონოგრამა მინუს და შეგიძლიათ ანუ მარტივი იყო პირობები ძალიან მარტივი იყო მაგრამ მე რაღაც რეალური კონკურსი ყოფილა ესე იგი ჩემი ვერსია გავაკეთე ამ სიმღერას რომელი სიმღერის გააგზელე აბა სალომე გარდა იმისა რომ არის მომღერალი არის სონგრაიტერი კომპოზიტორი და კარგი ძაა კი და ეს კიდევ ერთხელ ანუ ძალიან დიდი პლუსია და ძალიან დიდი ენერგეტიკა მოდის რა როცა თავის სიმღერას ასრულებს რა და მე მე ჰაუსის რაღაცა ის მოიგო რა ეს სიმღერა თავის ვერსია გიჟური ენერგეტიკა აქვს ორივეს ძალიან მაგარია რა იქნებ დაწერო სიმღერები სალომე იქნებ დაწერო სიმღერები გაიყიდოს ეს სიმღერები და შემდეგ გამოიყენო შენი სიმღერები მე კონკურსების დრო დედლაინები ჩაივლის ხო და იმის დრო გაიყიდოს რაღაცა ეს გზები გასავლელია რომელიც ქართველი მუსიკოსების შემთხვევაში ძალიან რთულდება ხოლმე როგორც წესი და უნდა გახვიდე თუ არ გახვედი და თუ არ წახვედი ძალიან ძართულია აქ ასე ვთქვათ ერთი რაღაც მე დავამატო ძალიან არ ვიცი რამდენად ამირჩევს Island Records-ი რომ მე ჩავიდე ნიუ-იორკში მაგრამ იცით რა უფრო ადვილი იქნება რომ ვთქვათ აი მოეწონათ ეს cover-ი მე რაც გავაკეთე მაგრამ იქვე თუ ვიქნები ანუ თუ დამაფინანსებენ ამ კონკურსზე წავალ ბალტიმორში და ვაშინგტონში ვიქნები და მეტყვენ აბა მოდი და ნახოთ როგორ მღერი live-ში ხო ანუ თორე ეგ ჩახვიდე მაგრამ უბრალოდ ეხა მე ვარ საქართველოში და მინდა პასპორტი და ეხა ველოდები
ხო ჩემ აგა რაღაცას გეტყვი. რეკლამის დროა და ცოტა ხანში გავაგრძელოთ საუბარი. სამწუხარო. რეკლამის დრო არის შოუში და ჩვენ რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ რა თქმა უნდა ამ და სხვა თემებზე საუბარს და კიდე იმედი მაქვს რომ გვიმღერებ ხო? ისე არ გაგიშვებთ ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში ჩევისვა. რეკლამამ გაიარა მალე და გიხარია დავბრუნდით ხო დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ისეთ სიმღერები მოვისმინეთ რა დავიბო სალუმეს ძალიან გული მტკივა და მინდა და ეჭვი არ მეპარება რომ ვიღაც აუცილებლად გამოჩდება და შენ სურვილს და ოცნებას აისრულებ მაგრამ დიდი ხანი არ გვინახი ხარ მოგვენატრე და რაღაცა გითხარი კიდე დამატებით ინფორმაცია გვაინტერესებს შენ კარგი გაზრდილ ხარ აღარ იმიჯი შეგიცვლია ხო გაზრდილ ხარ ხალმა შენ კი, აი ლონდონში ჩავწერე ხა ალბომი, Abbey Road სტუდიაში დამიქსეთ ეს ალბომი და ძალიან დიდი წარმატება იყო ჩემთვის, თუნდაც იმ სტუდიაში შესვლა, ანუ მუზეუმივით იყო, რომ დამეთვალიერებინა რა ხდებოდა და და არა მარტო დაათვალიერე, არამედ ჩაწერე. აი როგორი იყო? მე ესეთი მახსოვდა კეტრინს ველმიუდ იმიჯი ძალიან. ეს მაგაზი ახალგაზრდა კაცი ვინ არის მიქარი? ისე არის ზუკა. აი ესე ჯდება ხოლმე ჩემანაში და არ წახვიდა. ეხაც ასე ამბირებ. განშორება, რა მხელა რამდენი წლის არის ახლა? 7 წლის არის ზუკა. ოი, კაი დიდი ბიჭია უკვე. და ძალიან რთულია, იმიტომ რომ 5 თვე ყველაზე დიდი დრო რაც ზუკა დამტოვები თბილისში იყო 5 თვე ნიუ-იორკში ვცხოვრობდი და აი ისე სულაც ვიყავ მართლა სიცხე მქონდა და ვერ ვცლებ ხო მონატრებ და აი დავდიოდი მანჰეტენზე და მეკონდა ხა რუსთაველზე დავდივარ თქვა ძალიან მინატრებოდა თბილისი და ზუკა ჩემი ოჯახი ჩემი და ზუკა თვითონ როგორ აღიქვავს აი ამ განშორებას რას ამბობს რომ დედა სჭირდება დედა სჭირდება კი იცის და სულ მეშოვნები რომ ძალიან მინდა რომ მიყო წარმატებული და მთელი მსოფლიო მოვიაროთ და განახო რა ლამაზია დედა მიწა და რა თუ ვთქვათ გამოვა ეს ყველაფერი და შედგება ასე ვთქვათ შენი გამგზავრება და წასვლა ანუ ამ შემთხვევაშიც მოგიწევს ამ ნოსტალგიასთან და მონატრებასთან გამკლავება ხო მაგრამ ზუსტად იცი რომ ზუკას გუფრო მოეწონი ვარ დედა იყოს წარმატებული და ბედნიერი ვიდრე დეპრესიული და დანევროზებული. ისე ხარ დეპრესიული, მიდრეკილი ხო ხარ? ხო, ხარ. არ წარმომიდგენია. იმენი ემოცია მაქვს, თუ ვერ დავხარჯე და თუ არ რაღაცა თუ არ მოუხერხე ამ ემოციას, თქო გადავიტანე მუსიკაში. მუსიკაში. მუსიკაში ან მოგზაურობაში და სხვაგან, ანუ ეს რაღაცას გავიხსენებ ნიუ-ორლეანში რომ ვიყავით French Quarter, ესე ქვია იმ ქუჩას, იქ რომ დაუკარით მახსოვს რომ პოლიციელი მეზობელი აი ყველა ერთად შეყავდა Maroon 5-ის გიტარისტი მოვიდა და აუ რა კარგი ანუ იქ არის უფრო ადვილად ხალხი მოდის და გამოხატავს ადვილად ემოციას და მაგისთვის არის საჭირო მუსიკოსთვის რომ მოიაროს ყველაფერი ნახოს სად რა ხდება რომ მე ახალი შექმნას რა თქმა უნდა ეს ხო რაღაც უცხოთი პროცესი უნდა იყოს წესი სალომ მე მინდა დაუბრუნოთ ისე კონკურს რომელზეც ჩვენ დავიწყეთ წინა ბლოგში საუბარი ეს Amy Winehouse-ის ქავერების კონკურს ეხება ანუ როდის გამოვლინდება გამარჯვებული როდის გავიგებთ ანუ საბოლოოდ ფასი შუარისხვებში და Amy Winehouse Foundation ესე ქვია Facebook-ზე page და იქ დაწერენ ვინც იქნება გამარჯვებული რომელი სიმღერა იმის შანსი რომ დაგეხმაროთ ამ page-ზე მაყურებელს ან შემსმენელს თუ არა უბრალოდ რომ მოუსმინონ YouTube-ზე Salio Back to Black ეხლა რასაც შევასრულებ მეტი მოსმენები და მეტი კომენტარები რომ არის კარგი მოდი ხოლმე ვაციებს რომ შედით YouTube-ზე მოიძიეთ Salio Back to Back მოისმენეთ რაც უფრო მეტი მოსმენა და ნახვა ექნება მას შანსი აქვს რომ გაიგო ან როგორც მივხვდი ეს არის საუბარი სიმღერაზე Back to Black. Back to Black. Back to Black, რომელიც მედია რომ გაუწევს დღისეულ კონკურენციას დანარჩენ ასე ვთქვათ კონკურენტებს. ქავერი თვითონ შენია თუ არანჟირება ანუ როგორ გაკეთდა ვისთან ერთად? არანჟირება ჩემი მეგობარია პუხო, ვინც მომეხმარა რომ აკორდები ლამაზად გამეკეთებინა და ანუ ფორტეპიანოს თანხლებით არის. ფორტეპიანოს თანხლებით. მე გავაზი არის შენი სიმღერა. მართლა მადლობა. ამეთი პაგარაცული მეც მაგრამ დენი ერთი კომპიუტერზე მარტო ერთი მოსმენა გიწევა ახლა ეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მოსმენას. დღის შოუზეც გავაზიარებ და ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს და ბევრი ხმადაგება მოწვევისთვის. კარგი წარმატებებს გისურვებთ ზემო ხსენებულ კონკურსში, რა თქმა უნდა, Amy Winehouse-ის კონკურს გულისხმობ, ასევე იმედია რომ რაღაცნაირად უახლოეს მომავალში 1 მარტამდე მოხდება აი ამ ფინანსების მობილიზებაც იმისთვის, რომ სალომეს ამერიკული ოცნება აქვს. 1 მარტამდე არ ყოფნის, სულ ორი კვირაა დარჩენილი, მან 6000 დოლარი მოიძიოს, თორე ვერ წავა კონკურსზე. 1 მარტამდე
მარც იქ უნდა იყოს. პირველ მარც იქ უნდა იყოს, ხო? ანუ დავამატებ, რომ ის იქნება სპონსორი, ვისაც ექნება იმის საშუალება, რომ დამაფინანსოს, ანუ ყველგან ვიტყვი იმას, საქართველოს გარეთ, ანუ ეხა ნიუ-იორკში მქონდა ინტერვიუ და ინგლისში ძალიან ბევრი ინტერვიუ მექნება სამომავლოდ და ვიტყვი, რომ ეს არის ჩემი სპონსორი, ვინც დამაფინანსა და დიდი მადლობა. და სპონსორეთ ნიჭიერი ადამიანი, არ დაგეკარგება ციკეთე. ხო, სპონსორეთ. კარგი, არჩენა დაგხვით, მოდი, გული და შეგვისრულე. ალბათ Amy Winehouse იმღერებ, ხო? რადგანაც საუბრობდით. Back to Black Amy Winehouse-ის ძალიან ცნობილი სიმღერა ამჯერად სალოს შესრულებით დღის შოუს მაყურებლისთვის.